Ეთერში ამერიკის ხმა, თქვენ უყურებთ ყოველგვირეულ გადაცემას ვაშინგტონი დღეს. ანა კალანდაძესთან ერთად ვაშინგტონის სტუდიიდან დღეს რამდენიმე საინტერესო ამერიკულ და გლობალური მნიშვნელობის სიუჟეტს შემოგთავაზებთ. მოვისმენთ ამ მოვლენების ანალიზსაც. კლინტონისა და ტრამპის ბანაკები ამომრჩეველთა უნდობლობის პირისპირ. რა გამოწვევებთან არის დაკავშირებული ნებაყოფლობით სამხედრო სამსახურში წასვლა შეერთებულ შტატებში. ახალგაზრდა თავდადებული ქალი, რომელსაც დედა ტერეზად იცნობდნენ, წმინდანად შერაცხეს. მრავალეროვნული წვრთნები მებრძოლის სული საქართველოში ახალციხის შორიახლოს სამხედრო პოლიგონზე მიმდინარეობს. ეს პირველი შემთხვევა, როცა ნატოს 4 ქვეყნის ჯარისკაცები მძიმე ტექნიკით საქართველოში შეიკრიბნენ. გასულ კვირასვე საქართველოს ჩრდილოატლანტიკური საბჭო ეწვია და ვიზიტის ფარგლებში ნატო საქართველოს კომისიის ხსნომა გაიმართა. ვიზიტისა და სამხედრო სტავლების მნიშვნელობაზე, ასევე რეგიონში რუსეთიდან მომავალ გამოწვევებზე ატლანტიკური საბჭოს წამყვან ექსპერტს ჯორჯ ბენიტეს ვესაუბრეთ. ჩრდილოატლანტიკური საბჭოს ვიზიტი საქართველოში დემონსტრირება იმის, რომ საქართველოს ნატო სერიოზულად აღიქვამს და ალიანსი ერთგულია საქართველოს წინაშე აღებული ვალდებულებებისა. ნატო ასევე აძლიერებს ყურადღებას ალიანსის აღმოსავლეთი და შავი ზღვის რეგიონში მიმდინარე მოვლენებზე, განიხილავს ვარშავის გადაწყვეტილებებს და ყურადღებით განიხილავს საქართველოში სამომავლო რეფორმებსა და ამოცანებს. გვეუბნება ატლანტიკური საბჭოს ბრენდ სკოუკროფტის საერთაშორისო საფრთხოების ცენტრის წამყვანი ანალიტიკოსი ჯორჯ ბენიტესი. I think the visit this week by the North Atlantic Council. ჩრდილოატლანტიკური საბჭო იშვიათად იკრიბება ბრიუსელს გარეთ, თუმცა საქართველოში ის მეოთხედ ჩავიდა და ძლიერი სიგნალი აჩვენა საქართველოს მიმართ. ნატო საქართველოს შორის არსებული არსებითი პაკეტი, ასევე ერთობლივი სასწავლო ცენტრი ძალიან ღირებული ნაბიჯებია ორმხრივ ურთიერთობებში. თუმცა გამოჩნდა, რომ ნატო საქართველოს ურთიერთობა ღრმავდება, ძლიერდება, როგორც მრავალმხრივი თანამშრომლობის, ისე ორმხრივი ურთიერთობების კუთხით. ახლა კავკასიასა და კერძოდ საქართველოში ნატო ბევრად უფრო აქტიურია. ლიანობაში ამ რეგიონს უფრო მეტი ყურადღება ექცევა ნატოში. საბჭოს ვიზიტი ამის კიდევ ერთი დასტურია. ნატოს სამოქმედო გეგმის არქონის პირობებში იქნება თუ არა იმის განცდა, რომ ეს პროცესი უსასრულოდ გაიწელა და წევრობაც გვიანდება. ამ შემთხვევაში ბენიტესი გვეუბნება, რომ ეს პროცესი საქართველოში შიდა რეფორმებთან, მთავრობის ერთიან პოზიციასთან და რაც ფავორია ნატოს ალიანსის წევრების ყველა წევრის შემთხვევაში დიდ დროსთან და მოთმინებასთან არის დაკავშირებული. I think it's a long process. ევროპისკენ სულ გრძელი პროცესია, თუმცა ტემპს ორივე მხარე აყალიბებს. ერთის მხრივ ეს არის თბილისი და მეორის მხრივ ნატოს წევრი სახელმწიფოები. ის თუ რამდენად მეტია სოლიდარობა ერთიანობა საქართველოს მთავრობის შიგნით, პოლიტიკური თუ სამხედრო რეფორმების გატარების მიმართულებით ძალიან ბევრს განსაზღვრავს. რაც უფრო მალე და აქტიურად მოხდება ეს, გაწევრიანების ტემპიც უფრო სწრაფი იქნება. საქართველოში ნატოს წევრი ქვეყნების მონაწილეობით მიმდინარე სამხედრო წვრთნები ბენიტესის განცხადებით უპრეცედენტო შემთხვევაა რეგიონში. მისი განცხადებით ამ მოვლენით ნატომ რუსეთს დაუმტკიცა, რომ მას რეგიონში გაზრდილი მზადყოფნა და აქტიური მიდგომა აქვს. These exercises are being done by the US Army. ამერიკის ჯარის, ისევე როგორც ალიანსის წევრების წვრთნებში ჩართულობა ეფექტურად ხდება. ამერიკელი საზღვაო ქვეითები კავკასიაში პირველად მონაწილეობენ ერთობლივ სამხედრო სიმულაციებში. ეს პირდაპირ ნიშანია რუსეთისთვის, რომ რეგიონში ნატო ძლიერდება. ეს ასევე პასუხია რუსეთის სამხედროების მზარდ კონცენტრაციაზე რეგიონში, რაც ჩვენს შეშფოთებას იწვევს. ამერიკის არმიის სარდალმა ევროპაში გენერალმა ბენ ჰოჯესმა ამერიკის ხმას ცოტა ხნის წინ განუცხადა, რომ საქართველოში ჩატარებული მრავალნაციონალური სამხედრო წვრთნები ამერიკის მხრიდან საქართველოსადმის სერიოზული მხარდაჭერის გამოხატულებაა. მისი განცხადებით, საქართველო სინამდვილეში უკვე არის ევროატლანტიკური თანამეგობრობის მნიშვნელოვანი წევრი. ანა კალანდაძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. ამერიკის ხმა აგრძელებს სიუჟეტების ციკლს „როგორ ირჩევს ამერიკა“. ჩვენ ვცდილობთ ამერიკის შეერთებულ შტატებში მიმდინარე საპრეზიდენტო არჩევნების რთული პროცესი მაქსიმალური სიმარტივით აგიხსნათ. ციკლი 10 ნაწილისგან შედგება და ყოველ კვირას 6 ნოემბრის ჩათვლით მის თითო სერიას შემოგთავაზებთ. პირველ ნაწილში ვისაუბრეთ იმაზე, თუ ვის შეუძლია გახდეს ამერიკის პრეზიდენტი. დღევანდელი თემაა საარჩევნო კამპანიის დაფინანსება. დღეს ჩვენ ვაშინგტონის ისტორიულ სასტუმრო ვილარდში მოვედით.
ის თეთრი სახლის გვერდზე, თითქმის ქუჩის გადაღმა მდებარეობს და აქ ამერიკის თითქმის ყველა პრეზიდენტია ნამყოფი და ძალიან ბევრი სხვა ცნობილი ადამიანიც, მათ შორის მარკ ტვენი, ჩარლზ დიკენსი, ემილი დიკინსონი, მარტინ ლუთერ კინგი, სხვა ქვეყნის პოლიტიკური თუ ეკონომიკური ლიდერები. საპრეზიდენტო კანდიდატებიც ხშირად აკმართავენ ღონისძიებებს, რომლებზეც კამპანიისთვის კრიტიკულად მნიშვნელოვანი ფინანსების მობილიზება ხდება. დაახლოებით რომ წარმოიდგინოთ, თუ რა ჯდება საპრეზიდენტო არჩევნების შეერთებულ შტატებში, გეტყვით რომ ვაშინგტონ პოსტის ანგარიშით 31 ივლისამდე დონალდ ტრამპის კამპანიის მიერ მოზიდული სახსრების რაოდენობა 345 მილიონს აღემატებოდა, ჰილარი კლინტონის კი 680-ს. საიდან მოდის საარჩევნო კამპანიისთვის აუცილებელი თანხები? ფედერალური რეგულაციებით ეს შეიძლება იყოს კერძო პირი, პოლიტიკური პარტია, პოლიტიკური კომიტეტი, პაკი ან ფედერალური მთავრობა. კამპანიის ფინანსების მოზიდვისთვის ამერიკაში რამდენიმე აპროპირებულ მეთოდს იყენებენ. ეს არის მასობრივი მიტინგები და ყრილობები, ასევე ძვირად ღირებული დახურული წვეულებები. დახურულ წვეულებაზე დამსწრეთა სიას კამპანიის ფინანსური დირექტორის ოფისი ადგენს. სია წინასწარ დგება და მედიის და გარეშე პირებისთვის იქ დასწრება თითქმის გამორიცხულია. საერთოდ ამ ვაკანსიის შევსება კამპანიის ფინანსური დირექტორის ძალიან ფრთხილად ხდება, იმიტომ რომ მის საკონტაქტო სიაზე, მის მოქნილობაზე ძალიან ბევრი რამ არის დამოკიდებული საარჩევნო კამპანიის მსვლელობაში. კანდიდატებს ასეთ ღონისძიებებზე უამრავი ხელის ჩამორთმევა და უთვალავი ბავშვის კოცნა უწევთ. შედარებით ახალი და ეფექტური მეთოდია საარჩევნო კამპანიის ვებგვერდი, რომელზეც თანხებს მოიზიდავთ და კამპანიის სუვენირებსაც გაყიდით. რაც შეიძლება მეტი თანხა უნდა შეაგროვოთ, რომ საარჩევნო კამპანიის დაფინანსება სულ ცოტა ერთი წლის ვადით შეძლოთ. ამაში შედის კამპანიის კადრების დაქირავება, მოგზაურობა თითოეულ შტატში, ძვირადღირებული რეკლამა, საზოგადოებრივი გამოკითხვების და კვლევების შეკვეთა. წარმატების შემთხვევაში გაწეული ხარჯი ამართლებს და თქვენი რეიტინგი იზრდება. ურეიტინგოთ კონკურენტულ გარემოში ვერაფერს გახდებით. რეიტინგები, გამოკითხვები და დებატები ჩვენი შემდეგი შეხვედრის თემა იქნება. განახლდა დებატები დემოკრატი კანდიდატის ჰილარი კლინტონის სახელმწიფო მდივნობის დროინდელი ელექტრონული მიმოწერის თემაზე. მიზეზი ამერიკის გამოძიების ფედერალური ბიუროს მიერ რამდენიმე თვის წინ ჰილარი კლინტონის დაკითხვის ჩანაწერების გამოქვეყნება. ისრულება თუ არა ამ მრჩევლის დამოკიდებულება? არჩევნებამდე ორი თვით ადრე კლინტონის შტაბს კვლავ თავის მართლება უწევს გამოძიების ფედერალურმა ბიურომ. მასთან ივლისის 3-საათიანი საუბრის ჩანაწერები გამოაქვეყნა. ბიურომ განაცხადა, რომ კლინტონის საქმიანობაში სისხლის სამართლებრივი დანაშაულის ნიშნებს ვერ ხედავს. ამის მიუხედავად, ჩანაწერებმა გააძლიერა ეჭვები, რომელიც კლინტონის მიმართ მრავალი თვე არსებობს. არსებობს მტკიცებულება, რომ ისინი უკიდურესად დაუდევრად ეკიდებოდნენ მგრძნობიარე და უაღრესად გასაიდუმლოებულ ინფორმაციას. ჩანაწერების თანახმად, კლინტონმა სულ ცოტა 20-ჯერ თქვა, რომ არ ახსოვს სახელმწიფო მდივნობისას გაგზავნილი და მიღებული ელექტროპოსტის დეტალები. სახელმწიფო სამსახურში ყოფნისას ის ოფიციალური მიმოწერისთვის პირად ელ-ფოსტას იყენებდა. გამოძიების ბიურომ მხოლოდ ნაწილობრივ აღადგინა ინფორმაცია კერძო სერვერიდან, საიდანაც ის ფლიანად წაშალეს. ეს შეცდომა იყო, დღეს ამას აღარ გავაკეთებდი. ფედერალურ ბიუროს ჩანაწერების თანახმად, კლინტონმა თქვა, რომ არ იცოდა თუ ზოგიერთი მიღებული წერილი საიდუმლო ინფორმაცია შეიცავდა, რადგან არ იცოდა, რომ წერილებზე თანდართული ნიშანი C სწორედ ამას მიანიშნებდა. ტრამპის შტაბი მას უმალთავსდა ესხა. ყოფილმა სენატორმა, ყოფილმა პირველმა ლედიმ და მით უფრო მოქმედმა სახელმწიფო მდივანმა უნდა იცოდეს, რას ნიშნავს აღნიშნვა C. ძნელია ჰილარი კლინტონის სანდოობა და პატიოსნება ვირწმუნოთ. კლინტონის ვიცე-პრეზიდენტობის კანდიდატი ამბობს, რომ ჩანაწერები გამოძიების ფედერალურ ბიუროს თავდაპირველ დასკვნას ადასტურებს. ეს ჩანაწერები, რომელთა გამოქვეყნება ჰილარი დაჟინებით ითხოვდა, ცხადყოფს, თუ რატომ ვერ დაინახა ფედერალურმა ბიურომ დამატებითი გამოძიების აუცილებლობა. ცხადია, რესპუბლიკელები ამ საჩვეულო თემაზე საუბარს გააგრძელებენ. თავრობასთან კავშირები და ამ კავშირებით სარგებლობა ყიდვა-გაყიდვის საგანი აღარ იქნება. მნიშვნელოვან ელექტრონულ მიმოწერებს აღარავინ წაშლის. დემოკრატებიც გააგრძელებენ საპასუხო თავდასხმებს. დონალდ ტრამპის სახით ყვავს კანდიდატი, რომელიც გადახდილი გადასახადების შესახებ ინფორმაციის გასაჯაროებაზე უარს ამბობს, მიუხედავად იმისა, რომ ის ამას დაგვპირდა. ამასობაში საზოგადოებრივი აზრის კვლევა აჩვენებს, რომ ამერიკელები კლინტონსაც და ტრამპსაც ცუდი თვალით უყურებენ.
ქვეყნების უმრავლესობაში სავალდებულო სამხედრო გაწვევა მოქმედებს, მაგრამ შეერთებულ შტატებში სამხედრო სამსახური ნებაყოფლობითია. თუმცა იქ მოხვედრა ადვილი პროცესი სულაც არ არის. ნახოთ, რა გამოწვევებთან არის დაკავშირებული ეს საქმიანობა. ზემდეგი თერელ თომასი სამხედრო საჰაერო ძალებში 9 წლის წინ ჩაეწერა. ახლა ის ვირჯინიის შტატის ქალაქ ვუდბრიჯში რეკრუტერად მუშაობს. იმ დროს ვსწავლობდი, სწავლის ფულს ჩემი ჯიბიდან ვიხდიდი. ეს ძნელი იყო, მშობლებთან ვცხოვრობდი. ისეთ მდგომარეობაში ვიყავი, რომ ასე გაგრძელება აღარ მსურდა. წავედი და რეკრუტერს გავესაუბრე. ის მაგარი კაცი იყო, ყველაფერი დაწვრილებით ამიხსნა და ჯარში მალე მოხვდი. ბენჯამინ პარისვის სამხედრო სამსახური ოჯახური ტრადიციაა. დედაშემი სანაპირო დაცვაში მსახურობდა, მამაჩემი საჰაერო ძალების ოფიცერი იყო, ასე რომ ცხოვრების ასეთ სტილს პატარა ასაკიდან შევეჩვიე. კიდევ ერთი მიზეზი სამხედრო უწყების მიერ შეთავაზებული სასწავლო შეღავათებია, თუმცა სამხედრო სამსახურში მოხვედრა ადვილი არ არის. გარკვეული ასაკის მოთხოვნის გარდა, კანდიდატებმა საგანგებო გამოცდა უნდა ჩააბარონ. ნარკოტიკებზე და ალკოჰოლზე არ უნდა იყვნენ დამოკიდებული და ფიზიკური მომზადების შემოწმება გაიარონ. დაწყებითი სამხედრო მომზადება ინტენსიურია და კარგ ჯანმრთელობას და ფიზიკურ უნარებს მოითხოვს. ასეთი გამოწვევების მიუხედავად, შეიარაღებულ ძალებში სულ უფრო მეტი ქალი მიდის. It's just the push. Ხოლოდ აზიდვის შესახებ ხელავდი. აზიდვა არ მეხერხება, მაგრამ ფიქრობ, დანარჩენი ყველაფრის გაკეთება შემიძლია. იმ დროს, როცა მსოფლიო სხვადასხვა პოლიტიკური გაურკვევლობების წინაშე დგას და კონფლიქტები მსოფლიოს ყველა კუთხეში ფეთქდება, მოსალოდნელია, რომ შეერთებული შტატები კრიზისის მოგვარების წინახაზზე იქნება. ეს ზოგჯერ ჯარების საზღვარგარეთ გაგზავნას ნიშნავს. ჩემი მშობლები შეშფოთებული არიან, მთელი ოჯახი შეშფოთებულია, მაგრამ მიმაჩნია, რომ რისკი ჩემთვის, უფრო მეტად კი ჩემი შვილებისთვის არის საჭირო, რათა მათი მომავალი უზრუნველყო. რეკრუტერი ამბობს, რომ გაურკვევლობის მიმართ შიში უფრო დიდი შემაფერხებელია, ვიდრე საომარ ზონაში გაგზავნა. 4-დან 6 წლამდე ვადა დიდი პასუხისმგებლობაა. დღეს ბევრი ახალგაზრდა ფიქრობს. 18 წლის ასაკში რომ მოვიდნენ და 4 წელი იმსახურონ, 22 წლის ასაკში სხვა რამის გასაკეთებლად უკვე ხანდაზმულები იქნებიან. 1973 წელს ვიეტნამის ომის მიწურულს შეერთებულ შტატებში სავალდებულო სამხედრო გაწვევა დასრულდა. ახლა კონტრაქტით 4-დან 6 წლამდე მსახურობენ. ზოგიერთები კონტრაქტს აგრძელებენ. ზემდეგი თომასი ამბობს, ეს იმის გამოხდება, რომ ადამიანები სამხედრო სამსახურში ისეთ რამეს პოულობენ, რის სხვაგან ნახვაც ძნელია. ძმობა, ბევრი ვეტერანი, რომელმაც 20-30 წელი იმსახურა, ჩემთან საუბრის მთავარ თემად, განსაკუთრებით როცა შვილები ჩვენს ოფისში მოხავს, იმ ადამიანებთან ძმობის ამბავს ირჩევს, ვინც აქ გაიცნო. ზემდეგი თომასი ახალგაზრდა ამერიკელებისთვის სამხედრო სამსახურის შესახებ ინფორმაციის მიწოდებას აგრძელებს. ის მალე დაწინაურდება და ახალ სამხედრო წოდებას მიიღებს. გასულ კვირას კათოლიკურმა ეკლესიამ დედა ტერეზა წმინდანად შერაცხა. ჩვენს მომდევნო სიუჟეტში გაჩვენებთ კოსოვოს იმ პატარა სოფელს, სადაც მან ახალგაზრდობა გაატარა და იხსენებენ როგორც თავდადებულ გოგონას. მსოფლიომ დედა ტერეზა გაიცნო როგორც ღარიბების და გაჭირვებულების დედა, კაცობრიობის სამსახურში მდგარი ქალის სიმბოლო. მან საქველმოქმედო საქმიანობა ინდოეთში დაიწყო, სადაც 1929 წელს მისმა რელიგიურმა გაერთიანებამ დუბლინის ლორეტო დებმა გაგზავნა. მოგვიანებით ის კოსოვოს პატარა სოფელ ლეტნიცაში დასახლდა. მაშინ 18 წლის ახალგაზრდა ქალი მაკედონიიდან გადმოსახლებულ ოჯახს შეუერთდა. ადრეული ასაკიდან მორწმუნე კათოლიკემ მოგვიანებით აღიარა, რომ საეკლესიო გზა სწორედ ლეტნიცაში ცხოვრებისას აირჩია. მამა მარიან ლორენცი ლეტნიცას ეკლესიაში დედა ტერეზა სახელზე ლოცვებს კითხულობს. მეტწილად ალბანელებით დასახლებულ პატარა სოფელში ამ ეკლესიას 500-მდე კათოლიკე მრევლი ჰყავს. მაკედონიიდან სკოპიადან ჩამოსვლის შემდეგ სწორედ აქ ამ ადგილას აერჩია დედა ტერეზამ რელიგიური გზა. აქ ღმერთმა ჩამოიყვანა ისის და მისი ოჯახიც და ზუსტად აქ გაიგო მან ღმერთის ხმა. აქ გადაწყვიტა ემსახურა ღმერთისთვის და რაც უფრო მნიშვნელოვანია, ემსახურა მისი ძმებისთვის. ადგილობრივები დედა ტერეზას წმინდანად შერაცხვით ამაყობენ და იმედი აქვთ, რომ მსოფლიო მისი ქველმოქმედების ალბანურ საფუძვლებს გაიგებს. მე აქ დავიბადე და აქ გავიზარდე. ძალიან ვამაყობ, რომ რელიგიური განათლება იმავე ეკლესიაში მივიღე, სადაც დედა ტერეზამ თავისი მომავალი გზა აირჩია. მამა ლუჟჯერჯი დედა ტერეზას პირველად 1968 წელს შეხვდა. მოგვიანებით ნობელის ლაურეატზე ბევრი დაწერა. იხსენებს, რომ კოსოვოში ჩამოსვლისას ყოველთვის სტუმრობდა ლეტნიცას. ის ყოველთვის ჩამოდიოდა ლეტნიცაში, ეს მისთვის წმინდა ადგილი იყო. მონაზნად აღკვეცის შემდეგ დედა ტერეზა კოსოვოში 5 ჯერ ჩავიდა. მილიონობით ადამიანის აღტაცება და თაყვანისცემა მას მსოფლიოს გარშემო გაწეულმა ქველმოქმედებამ მოუტანა.
4 სექტემბერს კათოლიკურმა ეკლესიამ ის წმინდანად აღიარა, რითაც ეკლესიამ უკდაუყო მისი ცხოვრება და გზა, რომელიც კოსოვოს ამ პატარა სოფელში დაიწყო. Texas-ის უნივერსიტეტის სასწავლო კამპუსებში სწავლა დაიწყო. აგვისტოდან იქ ახალი კანონი ამოქმედდა, რომელიც იერაღის ტარების ნებართვის მქონე ნებისმიერ ადამიანს სასწავლო კორპუსში იერაღის შეტანის უფლებას აძლევს, თუ იერაღი დაფარული და სპეციალურ ბუდეში მოთავსებული იქნება. არის თუ არა სასწავლო კამპუსებში იერაღის ტარება უსაფრთხოების გარანტი თუ პირიქით? ტრაგედიის წინაპირობა. მოდით ახლა სტუდენტებისა და პედაგოგების განსხვავებული მოსაზრებები მოვისმინოთ. ჰიუსტონის უნივერსიტეტში, რომელიც სახელმწიფოს მხარდაჭერით სარგებლობს, შემოდგომის სემესტრისთვის დაბრუნებულ სტუდენტებს მეტწილად არ აღელვებს, რომ ზოგიერთი მათგანი შეიძლება დაფარულ იარაღს ატარებდეს. I'm pretty indifferent. ეს სულიად არ მაღელებს. ისე არ არის, რომ ვფიქრობდე მერტოდ შემო სასწავლო კორპუსში ვინმე მესვრის. ამას ასე სულაც არ გვწნობ. სინამდვილეში არანაირ ცვლილებას არ განვიცდი. ზოგიერთ სტუდენტს სასწავლო კორპუსში იარაღის ქონის გამო პოტენციური პრობლემა აღელვებს. სხვები ფიქრობენ, რომ შესაბამისი ნებართვის მქონე შეიარაღებულ სტუდენტებს დანაშაულის თავიდან აცილება შეეძლებათ. უნივერსიტეტი სტრესული ადგილია და ადამიანები ყოველთვის ფსიქოლოგიურად სტაბილური არ არიან. ამ ვითარებაში იარაღის არსებობა უბედურების მოხდენის რეცეპტია. სასწავლო კორპუსში თავს უფრო უსაფრთხოდ გრძნობ, როდესაც ვიცი, რომ არიან ადამიანები, რომლებსაც ნებართვა აქვთ და იარაღის კანონიერად არება შეუძლიათ. რამე თუ მოხდება თავს უფრო დაცულად ვგრძნობ. ჰიუსტონის უნივერსიტეტის პოლიციის დეპარტამენტმა წესების და პროცედურების შესახებ ინფორმაცია ინტერნეტზე გამოაქვეყნა, თუმცა სხვა მხრივ უნივერსიტეტი ამ საკითხზე დიდ აქცენტს არ აკეთებს. ჰიუსტონის უნივერსიტეტის პოლიტიკური მეცნიერების პროფესორი დევიდ ბრენჰემი ამბობს, რომ ემოციურად დაძაბულ სიტუაციებში იარაღის მქონე სტუდენტების არსებობა მის ბევრ კოლეგას აღელვებს. მათი საგლებს, რომ თუ გყავთ აკადემიურად ჩამორჩენილი სტუდენტი, რომელიც თქვენს კლასში არადამაკმაყოფილებელ შეფასებას იღებს და მას ამ შეფასების შეცვლა სურს, მე კი არ ეთანხმებით, რადგან ეს სხვა სტუდენტების მიმართ უსამართლობა იქნება, იარაღი კი ამ სიტუაციის ნაწილი ხდება. ფიქრობ, მასწავლებლებს სწორედ ეს აღელვებთ. სასწავლო კორპუსში იარაღის ტარების წესების მიმართ ყველაზე ძლიერი წინააღმდეგობა ტეხასის უნივერსიტეტის ოსტინის ფილიალშია, სადაც 50 წლის წინ ამერიკულ სასწავლო დაწესებულებაში პირველი მასობრივი სროლა მოხდა. საბინ ვაკიმი, რომელიც უნივერსიტეტში დებატებს ასწავლის, ამბობს, რომ იარაღის მომხრეებსაც და მოწინააღმდეგეებსაც ასეთი სროლით გამოწეული სიკვდილის თავიდან აცილება სურთ, მაგრამ საკითხის გადაწყვეტის მისაღწევად ერთმანეთის შიშებს უნდა გასცენ პასუხი. თუ გავიგებთ, ყველა ამ მხარის ათვლის წერტილი საიდან იწყება, უკეთესი დიალოგი გვექნება არა მხოლოდ იმის შესახებ, თავი უფრო ეფექტურად როგორ დავიცვათ, არამედ ასეთი რამის მოხდენის თავად შესაძლებლობა როგორ აღვკვეთოთ. ტეხასის და ჰიუსტონის უნივერსიტეტებისგან განსხვავებით, კერძო უნივერსიტეტები ვალდებული არ არიან შეიარაღებული სტუდენტების სასწავლო კორპუსებში დაუშვან და ყველა მათგანმა ასეთი გადაწყვეტილება მიიღო. მუსიკოსი და შემსრულებელი ნინო არობელიძე უკვე 18 წელია ჩიკაგოში ცხოვრობს და ამერიკის სხვადასხვა ქალაქებში კონცერტებს მართავს. გოგო სახელად ნინო ამ ალბომით და კონცერტით ნინო ვაშინგტონში ჩამოვიდა და მაყურებელს მისთვის დამახასიათებელი ჯაზის, სოულისა და ქართული მუსიკის ნაზავი შესთავაზა. ამერიკის ხმის გადამღები ჯგუფი მის კონცერტს ესწრებოდა. გოგო სახელად ნინო ვაშინგტონში პირველად მღერის. ინდი მუსიკის ცნობილი კლუბის ჯიფსი სალის სცენაზე მის გვერდით საკონცერტო და ცხოვრების პარტნიორი პაბლო გორდი დგას. ჩემი სტილი უფრო სპეციფიურად ჯაზად არითვლება. ანუ ეს უფრო ინდი და სოული და ჯაზის და მსოფლიო მუსიკის კომბინაცია. მე საერთოდ თავიდან დავიწყე როგორც ჯაზ მუსიკოსი, უფრო მანუში ფრანგული ჯაზი, ესეთი იმპროვიზატორული სტილის მიმართულებით, მაგრამ მე მივხვდი, რომ ჩემთვის საკმარისი არ იყო ეს, მინდოდა რომ ჩემი მუსიკა მეწერა, მინდოდა რომ მე მღერა სხვადასხვა ენებზე. ეს უკვე მსოფლიო მუსიკას მოიცავს. მსოფლიო მუსიკას, რა თქმა უნდა, ჯაზის ელემენტები აქვს. ამერიკაში მშობლებთან ერთად 18 წლის წინ ჩამოვიდა. მას შემდეგ იყო კლასიკური მუსიკა, ჯაზი, პანკი, მსოფლიო მუსიკა და ბევრი ექსპერიმენტი. ამაღამ ინდი მუსიკის კლუბში უკრავს. როგორც თვითონ ამბობს, ეს საუკეთესო ადგილია ეკლექტური მუსიკოსებისთვის. მე ეს გადაიზარდა იმის მოთხოვნაში, უფრო რაღაც პროტესტის და პანკროკის ელემენტების ყოფილიყო. ამასთან ერთად უფრო მეტი ხალხი, ვინც უფრო ფანკს უკრავდა, ეს იმათთან დავიწყე და ეს ავტომატურად რაღაც ევოლუცია იყო თავის თავად.
და მე რაღაც მომენტში გადავწყვიტე, რომ ყველა ძალიან კარგად მესწავლა ხელობა თვითონ სიმღერის. და იმისთვის, რომ ყველაზე კარგად მესწავლა, გადავწყვიტე კლასიკა მესწავლა და მამამ უფრო რაღაცნაირი საფუძველი შემიქნა იმისთვის, რომ ყველაფერი გამეკო. პაბლო 4 წლის წინ ჩიკაგოში გაიცნო. ყველაფერი პაბლოს მიერ ნინოს ფეისბუქის გვერდის მოწონებით დაიწყო. ეს შესანიშნავია, არაჩვეულებრივი მუსიკოსია. მე ჩიკაგოში დავიბადე და გავიზარდე, ბლუზით გარშემორტყმული. როცა ნინოსთან მუშაობა დაიწყე, ერთმა მეგობარმა მთხოვა მისთვის ამეხსნა, როგორი გოგო იყო ნინო. მათ მაშინ ერთმანეთი ნანახი არ ხავდათ. უთხარი, წარმოიდგინე, რომ მოვიტაცე ბილი ჰოლიდეი და ის პანკად ვაქცია. ასეთი გოგოა ნინო. მის ხმას და შესრულებას ხშირად ერთმანეთისგან სრულიად განსხვავებული სტილის მომღერლებს ამსგავსებენ, როგორიცაა ბილი ჰოლიდეი, ბიორკი ან მია. ის ძალიან მახსენებს ბილი ჰოლიდეის, განსაკუთრებით მის ახალგაზრდობას. ამავდროულად მას ბევრი სხვა მონაცემი უწყობს ხელს. ის უნიჭიერესი მუსიკოსია, უნიკალურ მუსიკას ქმნის, არც მთლიანად ამერიკულია, არც ქართული, უნივერსალურია. ეს არის ნინო. მის შესრულებაში ყველაზე მეტად ის მრავალფეროვნება მოსწონთ, რომელსაც ნინო ჯაზის, პანკის, სოულის შერწყმით და ქართული ხმით აზავებს. ძალიან სასიამოვნო, ძალიან საინტერესო თქონდა სხვადასხვა სტილი ერთად შერწყმული, ქართული სიმღერა, მაგრამ თავისი მუსიკალური განხევი გაგებით. ამიტომ ჯამში დამომეწონა, ამერიკელ მეგობრებს მომიყვანე, ქართველებს აკვიყავეთ და ძალიან სასიამოვნო საღამო იყო. გოგო სახელად ნინო ამერიკის ქალაქების კლუბებში უკრავს და როკის, პანკის თუ სოულის თანხლებით ამერიკელ მსმენელს ქართული სიმღერების მისეულ ვარიაციებს თავაზობს. ძალიან მრავალფეროვანი გემოვნება აქვს ამერიკელ მსმენელებს და ჩემთვის ძალიან საინტერესოა, რომ შევთავაზო მათი გაგებისთვის ადვილად ახსახმელი, მაგრამ ამავე დროს შთამაგონებელი ვერსიები იმისი, რაც თქვათ, ნეშთამაგონა. ნანა საჯაია, გია მელიქიშვილი, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. დღეს ამით დავასრულებთ ჩვენს ყოველკვირეულ პროგრამას ვაშინგტონი დღეს და შეგახსენებთ, რომ ჩვენი პროგრამების მოსმენა და ნახვა შეგიძლიათ ჩვენს ვებგვერდზე www.amerikishma.com ან Facebook-ის ჩვენს ოფიციალურ გვერდზე. მომავალ კვირამდე გემშვიდობებით ნახვამდის.